sienta le ven dar chachón. Ა ჩემი აზრით არის ის რაჯერტი ყოველას ესმის და მეორე კიდე რაღაცა კაჩვენებს იმას აპროტესტის გამოხარვის დროსაც რომ შენ ცოტათი უფრო მაღლდები ტრასზე და უფრო ახერხებო სულკადაც კი შეახედო მაღლებს შენ სამწეს აპრობლემებს და თქვა რომ ჩვენ თავი რა ერთად ვართ არ მე მგონი რომ მოძებისთვისაც უფრო კარგი ფორმა არის თუმცა გამძლეობა ვერი ხარ სადღაც ხო ეს ძალიან მონოტონური და ერთფეროვანი და ისე არაფერს ისე ხალხს არ აქვს და როცა ადამიანის თავის გამშერვისაც გამოდის რაღაცა სამბოლო საქმეს ეს უკვე რაღაცა ministri სიმბოლურად ქვია ის არის სტილობის მინისტრი და თავის დაქნევა და დათანხმება არ ეშლება მე არ მგე რაღაც თანამარგამ არ ჩვენ ჩვენ უკვე ყველაზე მეტია ყოველდღე ვიკრიბებით და ვთხოვთ კულტურის სამინისტროს რომ უბრალოდ კულტურის მინისტრო მოაწეროს ხელი ერთ ძალიან კონკრეტულ დოკუმენტს რომლის საშუალებითაც სახელმწიფოში შეჩერდება სამუშაოები რაც ვფიქრობ რომ ძალიან მარტივია თუმცა ის ის გათვალისწინებით რომ როცა საჭირო იყო ერთ დღეში ძალიან ბევრი სხვადასხვა დოკუმენტი განიხილეს და ხელი მოაწერეს რაც სამწიფოში დაგრევას უწყობდა ხელს ასე რომ ჩვენ გავაგრძელებთ აქციებს არ დავნებდებით სანამ არ მივახწევთ შედეგს ბაირა ბაირა